პარტნიორობის ქვეყნების რეგიონული კონფერენცია დასრულდა. კონფერენციის ფარგლებში 18 სექტემბერს საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი მიხეილ გიორგაძე, მცხეთა-მთიანეთის გუბერნატორი ნუგზარ ყიფიანი, აღმოსავლეთ პარტნიორობის 5 ქვეყნის აზერბაიჯანი, ბელორუსი, მოლდოვა, სომხეთი და უკრაინა კულტურის სამინისტროების ხელმძღვანელი პირები, კომისიის პროექტში ჩართული ისტორიული ქალაქების მერები და უცხოელი ჟურნალისტები დუშეთს ეწვივნენ. დუშეთს მიენიჭა საპილოტო ქალაქის სტატუსი კომუსის პროგრამაში. ეს ნიშნავს იმას, რომ იწყება დუშეთში ძველი უბნების რეაბილიტაცია და ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია საომავლოდ კიდევ აი ამ პროექტის გაგრძელებისა. მინდა დუშეთს და დუშელებს წარმატებები უსურვო, მინდა უსურვო მათ, რომ მაქსიმალურად ეფექტურად გამოიყენონ ის შესაძლებლობები, რომელიც კომუსის პროგრამა მათ თავაზობს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პრაქტიკულად თითოეული დუშელის ყოველდღიური ცხოვრების გაუმჯობესებაზე ასახება